ჯამა. ლოყებზე ჩასასმელი გაგლისა. კაი, მოდი შევინახოთ. აი მე. კაი, მოდი შევინახოთ. და ცოტა გაოგნებული სახე. ანუ მომის მიერ წამი, ეხლა ან გახვალ აქედან. ან დედაშენს დაურეკავ. გასაგებია? ვაიმე. გადი მეთქი ეხლა აქედან დროზე. ან სასამართლოში გიჯივლებ. მომიყურებ ეგეთი თვალებით, გადი. გითხარი, არჯერ ხალხში ნუ მიყვირი მეთქი. გადი ეხა აქედან. ეხლა დაურეკავ პატრულს, თინა. პატრულს დაურეკავ. გოგო, რას მიყვირი შენ ნორმალური ხარ? არ მინდა ეხლა შენ არ მინდა შენთან კონფლიქტი, არ მინდა შენთან კონფლიქტი, გესმის? გადი ეხლა გირჩევ. და არ მინდა თქო შენთან კონფლიქტი, უბრალოდ დამტოვე, გადაღება მაქვს. ანუ იგნორში ვყავარ რა. თინა, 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 გადი ეხლა აქედან. ჩემ რომ არ გისმენს და თან რომ კაი, გააგრძელე ელის ხო? დედაშენს დაურეკავ. დედაშენს დაურეკავ, პირობას გაძლევ. 100%-იან პირობას გაძლევ, რომ დედაშენს დაურეკავ. გიჟი ხო არ არა არის? კი არა, როგორ არა, აი განახებ მე შენ სეირს. აი გავაგრძელეთ. მე.